მე მინდა შევახსენო ჩვენს მაყურებელს, რომ პირველ შემთხვევაშიც ეს იყო ბატონი გახარიას ინდივიდუალური გადაწყვეტილება, მიუხედავად იმისა, რომ პარტიაში თქვენ გახსოვთ, ჩვენ საუბრობდით ამაზე, რომ მოსაზრებები იყო გაყოფილი, ნაწილი იყო მომხრე მისვლის, ნაწილი იყო წინააღმდეგი, მაგრამ საბოლოო ჯამში ბატონმა გახარიამ ინდივიდუალურად მიიღო გადაწყვეტილება და მივიდა კომისიაზე. ნუ, ჩემის აზრით ეს იყო სწორი ნაბიჯი, დღევანდელი გადასახედიდან კიდევ უფრო მეტად დარწმუნებით შემიძლია გითხრათ, რომ ეს იყო სწორი ნაბიჯი, რადგან ამ კომისიაზე მისვლით მან დაამტკიცა ის, რომ სწორედ ოცნების მოედანზე მათთან მისვლით მათთვის პირში სიმართლის თქმით გაცილებით მეტი შედეგის მოტანა შეიძლება ჩვენი მოქალაქეების უკეთესი ინფორმირების. ახლა კონსენსუსია ამ საკითხზე ბატონ გიორგი პარტიაში იყო განსხვავებული მოსაზრებები, თუმცა ამაზეც სკეპტიციზმი იყო, რამდენად იყო ეს ტაქტიკის ნაწილი, ხომ არ იყო, ფიქრობდნენ? ვფიქრობ, რომ ამჯერად უფრო მეტი ჩვენი გუნდის წევრის გაცილებით დიდი რაოდენობა იქნება მომხრე იმისა, რომ კვლავ მივიდეს ბატონი გახარია კომისიაში. ეს ერთგვარი პასუხია იმაზე, რომ შეიძლება მეორედაც მივიდეს? კიდევ ვიმეორებ, რომ ეს არის მისი გადასაწყვეტი ინდივიდუალურად, ჯერჯერობით ჩვენ ამ გადაწყვეტილების შესახებ არ ვიცით, მეც არ მისაუბრია სიმართლე გითხრათ მასთან. გაქვთ თქვენი პოზიცია, რომელსაც დღეს იტყვით? ჩემი პოზიცია არის ის, რომ ჩვენ ყველა პლატფორმა უნდა გამოვიყენოთ იმისთვის, რომ ოცნებას არ მივცემთ იმის საშუალება, რომ ესე გააგრძელოს ინფორმაციით ძალადობა ჩვენს მოქალაქეებზე. ხო, მაშინაც ვამბობდით და ბატონი გახარია თავად ხსნიდა ამას, რომ ოცნება ჰიბრიდულ ომს აწარმოებს ჩვენი ქვეყნის მოქალაქეების წინააღმდეგ. ანუ ეს არის გასაოცარი ძალების, ასე ვთქვათ, კონსოლიდირებით წარმოებული საინფორმაციო ომი, ყოველდღიური ომი და ჩვენ ეს მოქალაქეები დასაცავი გვყავს. უნდა პოლიტიკურმა ლიდერებმა უნდა გამოიჩინონ გამბედაობა, მათ შორის ოცნების მოედანზე მისვლით. ეს არის აქ ძალიან მნიშვნელოვანი დაზუსტება, მათთვის სიმართლის პირში თქმით, მოურიდებლად, მით უფრო მაშინ, როდესაც სიმართლე შემხარესაა და მით უფრო მაშინ, როდესაც ოცნება ყოველდღიურად ავრცელებს ტყუილებს. როგორც ჩანს, მალე გავიგებთ გადაწყვეტილებას. პროპაგანდის ნაწილი მალე გავიგებთ გადაწყვეტილებას, ჯერჯერობით ეს გადაწყვეტილება მიღებული არ არის და დაველოდოთ. რაც შეეხება ბრალდებას, რომელსაც მას უყენებენ, ერთი მხრივ კომისიაზე დაბარება ეს ერთი საკითხია, პროკურატურა. მალე მოვისმენთ ჩვენ სავარაუდოდ კომენტარს ჩვენს ეთერში მაია ცქიტიშვილის ჩვენება უკვე აქვს პროკურატურას, ანუ დაკითხვა დასრულდა, როგორც მეუბნებიან და გვექნება ამის მოსმენის შესაძლებლობა. თავად ამ ბრალდებაზე რას იტყვით, როდესაც 6 წლის შემდეგ ის გუნდი, რომელსაც ხელმძღვანელობდა გახარია, მინისტრთა კაბინეტის წარმომადგენლები და სხვები, ამბობენ, რომ მან პრაქტიკულად ქვეყანას უღალატა, ეს არის შინაარსი, რომ რაღაცნაირად მეორე ფრონტის საკითხი ხომ არის, ისე გამოდის, რომ პირველ ფრონტს ხსნიდა გახარია 2019 წელს. ასე გამოსდით მათ და ტერიტორიების დაკარგვა. რომ 6 წლის თავზე ამბობენ, ნაწილი ამბობს, რომ ჩვენ არ ვიცოდით და აი ახლა გავიგეთ ეს ამბავი, სხვები ამბობენ, რომ იცოდნენ, მაგრამ ერთპიროვნულად მიიღო როგორც ჩანს გადაწყვეტილება გახარიამ. აი გვაინტერესებს თქვენი არგუმენტები აი ამ ნაწილში, იმიტომ რომ ამას კამპანიური ხასიათი აქვს, პოლიტიკური დევნის ნაწილია და ამასთანავე ბრალდება არის პრაქტიკულად ღალატი ქვეყნის. მოდით კარგად ავხსნათ რეალურად ვინ არის ნამდვილი მოღალატე. ეხლა ეს შემთხვევა არის კლასიკური მაგალითი იმისა, როგორ შეიძლება პოლიტიკური შურისძიების მიზნით და პოლიტიკური შურისძიების გამო. ჩვენ სხვას ამას ვერაფერს ვერ დავარქმევთ გარდა პოლიტიკური შურისძიებისა. იყოს რეჟიმი ოცნების სახით ამ შემთხვევაში, რომელიც აი ამ პოლიტიკური შურისძიების, პერსონალური შურისძიების გამო მზად არის გაყიდოს საქართველოს ეროვნული ინტერესები. იმიტომ რომ დღეს რასაც აკეთებს ამ გამოძიებით, ასე ვთქვათ, ეგრეთ წოდებული გამოძიებით, ეს პირდაპირ ურტყამს ჩვენი ქვეყნის უსაფრთხოების ინტერესებს, მათ შორის გრძელვადიან პერსპექტივაში. ეს არის პირდაპირი დადანაშაულება, ჩვენი ქვეყნის პირდაპირი დადანაშაულება, ასე ვთქვათ, იმაში, რომ თითქოს ჩვენი ბრალია, ასე ვთქვათ, ჩვენ მიგვიძღვის გარკვეული ბრალეულობა იმაში, რომ ოკუპანტები ყოველდღიურად ფაქტობრივად ცდილობენ ამ საოკუპაციო ხაზის გადმოწევას. და ჩვენ კარგად უნდა ავუხსნათ ჩვენს მოქალაქეებს, რომ ერთადერთი მიზანი რაც ქონდა მაშინ გიორგი გახარიას, როგორც შინაგან საქმეთა მინისტრს, სხვა მინისტრებთან და სხვა სახელმწიფო სტრუქტურებთან ერთად, რა თქმა უნდა, ეს ვერანაირად ვერ იქნებოდა მისი ინდივიდუალური გადაწყვეტილება. ამაში ჩართული იყო რამდენიმე სახელმწიფო უწყება. რამდენიმე სახელმწიფო უწყება და რა თქმა უნდა ეს იყო საქმის კურსში იყო. ვერ გეტყვით ივანიშვილზე ზუსტად დაზუსტებით, მაგრამ რა თქმა უნდა ეს იყო კოორდინირებული, ასე ვთქვათ, სახელმწიფო სტრუქტურების. აი რაც შეეხება იმ ნაწილს, რომ აი დაიკარგა დამატებითი ტერიტორიები, სხვათა შორის ქართული ოცნების მთელი პროპაგანდა სულ ამაზეა აგებული, რომ ერთი გოჯი მიწა თითქოს არ დაკარგულა, არადა ეს მცოცავი ოკუპაცია ჩვენ ვიცით რა მასშტაბებს ატარებდა და ახლაც ატარებს. აი ამ ტერიტორიაზე, რომელზეც ახლა არის ლაპარაკი, რომ გახარიას გამო დაიკარგა და თან პროვოკაცია ხდებოდა მისი მონაწილეობით. აი ამ ნაწილზე მაინტერესებს თქვენი პასუხი. რა ტერიტორიაზეც ახლა არის ლაპარაკი. ნახეთ. აქ მთავარი არის ჩვენ გვესმოდეს, რომ საქმე ეხებოდა საოკუპაციო ხაზის გადმოწევის მცდელობას. და ჩვენ უნდა ვუთხრათ ჩვენს მაყურებელს, ჩვენს მოქალაქეებს, რომ გარდა ჩორჩანისა, აქ იყო საუბარი დამატებით კიდევ 27 პუნქტზე. ანუ ეს იყო საკმაოდ დიდ ტერიტორიაზე საუბარი და როგორც კი აქ ერთი პრეცედენტი დაიშვებოდა იმისა, რომ ისინი მართლაც შეძლებდნენ ამ საოკუპაციო ხაზის გადმოწევას, მაშინ საფრთხე დაემუქრებოდა არა მხოლოდ ჩორჩანას, არამედ მთელ 27 პუნქტს, რომელიც იყო უკვე რეალურად ათასობით ჰექტარი მიწა ჩვენი ტერიტორიების. დღეისათვის ჩვენ მივიღეთ რა რეალობა? მივიღეთ რეალობა, რომ ეს ყველაფერი გადაწყდა მხოლოდ და მხოლოდ მშვიდობიანი გზებით, თორემ ჩვენ კარგად ვიცით და ვხედავთ და ფაქტია ეს და მოცემულობაა, რომ არანაირი სამხედრო ესკალაცია რაღაცა გარკვეული ტიპის სამხედრო დაპირისპირება ამას არ მოჰყოლია, ეს არის ერთი ფაქტი, რომელსაც ვერავინ ვერ უარყოფს. ასევე მეორე ფაქტი გახლავთ ის, რომ საოკუპაციო ხაზი არის შენარჩუნებული იმ ნიშნულზე, რა ნიშნულზეც იყო მაშინ 2019 წლის მდგომარეობით. და მესამე ასევე ფაქტი მივიღეთ ის, რომ ამან რეალურად შეაჩერა საოკუპაციო რეჟიმი და ის დანარჩენი 27 პუნქტი, რომელზეც რეალურად ჰქონდათ განზრახვა იმ ცნობილი რუკის მიხედვით 1922 წლით დათარიღებული რუკის მიხედვით, რაც იყო მაშინ სეპარატისტული რეჟიმის ერთ-ერთი მთავარი, ასე ვთქვათ, მიზანი, რომ როგორღაც მოეხდინათ ამ სეპარატისტული რეგიონის საზღვრების გაფართოება, ეს ყველაფერი არ მოხდა. ანუ ეს ჩვენ შეგვიძლია შევაფასოთ და ვასრულებთ, შევაფასოთ მხოლოდ და მხოლოდ ერთადერთი განმარტებით, რომ ეს იყო ერთადერთი გამონაკლისი შემთხვევა, როდესაც ქართული სახელმწიფო აღმოჩნდა მოწოდების სიმაღლეზე, მან გამოიჩინა საკმარისი გამბედაობა, ღირსება და პრინციპულობა იმისათვის, რომ არ დაეშვა საოკუპაციო ხაზის ანუ გამოდის, გიორგი გახარიას ეუბნებიან, რომ რაღაც დაიკარგა 6 წლის წინ, ანუ მთელი სახელმწიფო აპარატი ეუბნება, რომ რაღაც დაიკარგა, ოღონდ მაშინ ამაზე არაფერი არ უთქვამთ. პირიქით, ჩვენ ვნახეთ კომენტარები მაშინდელი ძველი, პირიქით არის ეს კომენტარები და 6 წლის თავზე გარკვეული ნაწილი ქართული ოცნების ამბობს, რომ ეს ახლა აღმოაჩინა. რაც შეეხება საგუშაგოს საკითხს, მას ედავებიან ასევე, რომ ჩადგა იქ საგუშაგო, ხომ ასეა? ოღონდ ეს გაყავთ იმ სტილში, თითქოს გახარიამ შექმნა კონფლიქტის ესკალაციის საფრთხე, რომელიც არ მომხდარა, ხო? აი მაინტერესებს თავად გახარიას დამოკიდებულება, როდესაც უყურებს მისი მინისტრთა კაბინეტის წარმომადგენლები ახლა ყველანი ერთად პრაქტიკულად როგორ აძლევენ მის წინააღმდეგ ჩვენებას. აი მაინტერესებს ამაზე თავად მას რეაქცია რა აქვს. ალბათ შემდეგ ვნახავთ მის კომენტარებსაც, თუ სხდომაზე მივა მით უმეტეს. როგორ აღიქვამთ ამას პარტიაში, საინტერესოა. ნუ ამას ახლა ვნახავთ, თუ ის მიიღებს გადაწყვეტილებას და მივა ამ შემთხვევაშიც კომისიაზე, კარგი შემთხვევა და კარგი შესაძლებლობა იქნება, რომ პირში უთხრას მათ სათქმელი, იმიტომ რომ ამ კომისიაზე ესწრებიან ის ადამიანები, რომლებიც მაშინაც, მათ შორის თუ იგივე ქალბატონი თია წულუკიანი, სწორედ 2019 წლის აგვისტოს სიუჟეტში საუბრობს მთელი სიაბაყით აცხადებს იმას, რომ ეს იყო სწორი და გაბედული ნამეჭი ქართული სახელმწიფოს მხრიდან. თქვენ როგორ აღიქვამთ აი ამ პროცესს? აი ვხედავთ ერთი მხრივ ამ მიმართულებას და მეორე მხრივ სადღაც მაისის ბოლოს ქართულმა ოცნებამ თქვა უკვე გადაჭრით, რომ უფლებამოსილებას შეუჩერებს პარლამენტში თქვენ არ ხართ, არ მუშაობთ, მაგრამ ითვლებით პარლამენტის წევრებად ფორმალურად. ამ უფლებამოსილებასაც მოგიხსნითო გეუბნებათ ქართული ოცნება, ანუ ყველანაირი იმუნიტეტის გარეშე რჩება გიორგი გახარია. რა განცდა გაქვთ პარტიაში, რომ მას იჭერენ? ვიცით რა არის, ყველაფერი არის მოსალოდნელი. დღევანდელი ხა აქ არის ხოლმე ესეთი შეფასებები, რომ ავტოკრატიული რეჟიმისკენ მიმავალი ოცნება და მე ვიტყოდი, რომ უკვე ავტოკრატიად ჩამოყალიბებული რეჟიმი არის დღევანდელი ოცნება, ასე რომ მისგან მოულოდნელი უკვე არაფერი აღარ არის. ჩვენ ყველაფრისთვის ვართ მზად, მაგრამ მთავარი აქ ეს არ არის. მთავარი არის ის, რომ ვერც გახარიას და ვერც ჩვენი გუნდის ვერც ერთ წევრს ამ ნაბიჯით, ასეთი ტიპის დაშინებით ისინი ვერ შეაშინებენ. ჩვენ ჩვენს გადაწყვეტილებაზე, რომ ბოლომდე ვიბრძოლოთ, მათ შორის მშვიდობიანი გზებით, დემოკრატიული ფორმებით და ინსტრუმენტების ბოლომდე გამოყენებით ვიბრძოლოთ ოცნების არალეგიტიმური რეჟიმის წინააღმდეგ, ამ გადაწყვეტილებისგან ჩვენ ხელს ვერ აგვაყენებთ. ამაზე კიდევ გკითხავთ მოგვიანებით, ახლა მე და თქვენ ერთად მოვისმინოთ მაია ცქიტიშვილის კომენტარი. შევახსენებ მაყურებელს, რომ ის პროკურატურაში იყო დაბარებული. დიდი ალბათობაა ის, რომ გახარიას წინააღმდეგ მისცა ჩვენება სავარაუდოდ, ან ის ჩვენება მისცა, რაც რეჟიმს სჭირდება ამ საქმისთვის. მოვისმინოთ ერთად და შემდეგ ბატონ გიორგის ვთხოვ მისი განცხადების კომენტირებას. გამოძიებას ჰქონდა ჩორჩანას ეპიზოდთან დაკავშირებით კითხვები, ბუნებრივია ამ კითხვებთან დაკავშირებით ვალდებული ვიყავი, რომ გამეცა პასუხები. ნაკლებად მაქვს სურვილი, სიმართლე გითხრათ, დიდად დეტალებში შესვლის. ალბათ ამ დეტალების თაობაზე მრავლად ისედაც მედიაში ვისმენთ ყველანი. გიდასტურებთ, რომ მე მაშინ ვიყავი ინფრასტრუქტურის და რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის მინისტრი. ჩემთვის ცნობილი იყო იმასთან დაკავშირებით, რომ საგუშაგო უნდა გათავსებულიყო, ასევე იმასთან დაკავშირებით, რომ გზის გაყვანის საჭიროება იყო იმ ეტაპზე, რადგანაც არსებობდა როგორც ტერიტორიის მიტაცების რისკი, ასევე ბორდერიზაციის აქტიური პროცესიდან გამომდინარე, ასე ვთქვათ, ჩვენი საქართველოს კუთვნილი ტერიტორიის. მე ვერ გეტყვით, იყო თუ არა შეთანხმებული ვისთან, რა ფორმით და როგორ, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ ეს იყო ცნობილი ჩემთვისაც მათ შორის როგორც მინისტრისთვის და ასევე ვარაუდობ, რომ ასევე ვერ გეტყვით მე ამ დეტალებს, ჩემთვის ყოველ შემთხვევაში იყო ცნობილი მაშინ, როდესაც ჯერ კიდევ გზის გაყვანის სამუშაოების საჭიროება იყო. როგორც მინისტრი მომხრე იყავით ამ საგუშაგოს. ვერ გეტყვით ეხლა ამ შემთხვევაში ეს არ არის ამ შემთხვევაში ჩემი კომპეტენცია, ამ საფრთხეებს განსაზღვრავს შესაბამისი სამსახურები, შესაბამისად როგორც შინაგან საქმეთა სამინისტრო, ასევე სხვა დანარჩენი სამსახურები, ასე რომ ამ შემთხვევაში მე პირადად მსჯელობაში არ ყოფილვარ ჩართული. ჩორჩანაში მიმდინარე ბროდერიზაციის პროცესის თაობაზე მსჯელობა დაიწყო ჯერ კიდევ 2019 წლის დასაწყისში აქტიურად, სადაც ჩვენ ყველანი ვხედავდით, რომ საფრთხე არსებობდა ბორდერიზაციის და შესაბამისად მე ვარაუდობ, რომ აქედან გამომდინარე სწორედ ეს იყო საფრთხეების შეფასებული და შეფასების შედეგად უკვე შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ იყო განხორციელებული ის ღონისძიებები, რომელიც იყო. ბატონ გიორგი, რა გაიგეთ ინფრასტრუქტურის ყოფილი მინისტრის აი ამ კომენტარისგან? ჩვენ არ ვიცით მან რა ჩვენება მისცა, მაგრამ აქ თქვა, რომ მისთვის ცნობილი იყო რაღაცები ამ საკითხის გარშემო. შინაარსი რა გამოიტანეთ, რაც მან თქვა? მე პირადად ქალბატონი მაიასგან არც ველოდი სიმართლის დამალვას. მე მას ახლოს არა, მაგრამ ვიცნობ როგორც ძალიან ღირსეულ და პრინციპულ ქალბატონს და ძალიან კარგია, რომ მან ეს სიმართლე არ დამალა. იმიტომ რომ გასაგებია ყველასთვის, რომ ინფრასტრუქტურის სამინისტრო მაშინდელი იყო ჩართული, ვერ იქნებოდა სხვანაირად ვერც ერთ შემთხვევაში. იყო ჩართული ამ პროცესში და რა თქმა უნდა ის იყო როგორც ერთ-ერთი მინისტრი ინფორმირებული და ის არ ყოფილა ერთადერთი მინისტრი, რომელსაც ჰქონდა ამასთან დაკავშირებით ინფორმაცია და თქვენ თავად ახსენეთ მაშინდელი, გაიხსენეთ მაშინდელი არქივი, სატელევიზიო არქივი, რომელიც ადასტურებს, რომ რა თქმა უნდა ეს იყო უწყებათა შორისი, ასე ვთქვათ, პოლიტიკის და გადაწყვეტილების ნაწილი და ერთადერთი რაც ახლა მოვისმინეთ ქალბატონი მაიასგან არის დასტური იმისა, რომ ეს ნამდვილად ასე იყო. და ეს ვერც იქნებოდა, ვერც ერთ შემთხვევაში ვერ იქნებოდა ბატონ გახარიას ინდივიდუალური გადაწყვეტილება. მან არ დააკონკრეტა ამ საკითხზე რა ტიპის მსჯელობა იყო. იყო თუ არა ასთა სხვადასხვაობა, რაღაცნაირად აი ამ კომენტარიდან ჩანდა, რომ ეს პირდაპირი პასუხი არ გასცა და არც, მაგრამ გაქვთ მოლოდინი, რომ მისი ჩვენება არ გამოადგება ივანიშვილს ახლა ამ პოლიტიკური დევნის დროს? ნუ ვერ გეტყვით. ახლა ივანიშვილს არ მგონია რაღაც განსაკუთრებული ჩვენებები ჭირდებოდეს თავისი მიზნების მისაღწევად. ახლა მთლიანად მის ხელში არის პროკურატურაც, საგამოძიებო სამსახურებიც, სასამართლოც. ნუ ახლა ეს ყველაფერი არის თქვენ თავად ახსენეთ და საუბრობით პროპაგანდაზე და გაცილებით დიდი მნიშვნელობის ამოცანები მას აქვს სწორედ პროპაგანდისტული მიზნებით. ნუ მათ შორის რა თქმა უნდა ბატონი გახარიას მიმართ პერსონალური პოლიტიკური შურის რაც არ გამორიცხავს მის დაკავებას, რაც არ გამორიცხავს, რა თქმა უნდა არ გამორიცხავს, მაგრამ როგორც გითხარით, მას ამით ვერ შეაშინებენ, ვერც ჩვენს პოლიტიკურ გუნდს ამით ვერ შეაშინებენ. ჩვენ გვაქვს ჩვენი პრინციპული პოზიცია და იმ გადაწყვეტილებებიდან ხელის აღებას, რაც მიღებული გვაქვს, მათ შორის პოლიტიკური გადაწყვეტილებებიდან. გულისხმობთ, ხო, ჩვენი საუბარი დასასრულს უახლოვდება, გულისხმობთ თვითმმართველობის არჩევნებსაც, როგორც მივხვდი. ხო, ანუ ეს ფაქტი, რომ საფრთხე გაიზარდა გახარიას დაკავების, ვერ ცვლის თქვენს დამოკიდებულებას თვითმმართველობის არჩევნების მიმართ. თუ სწორად გავიგე, ანუ აქ არანაირი კორექტივები არ შევა, თქვენ აპირებთ, რომ ამ არჩევნებზე გახვიდეთ, მიუხედავად ყველაფრისა, მიუხედავად სხვა პარტიების დამოკიდებულებისა და მიუხედავად იმისა, თუ გახარიას დაიჭერენ მაინც. რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა. იმიტომ რომ ჩვენ ვთვლით, რომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი მომენტი დღეს ჩვენი ქვეყნის უახლეს ისტორიაში და ჩვენ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ იმისთვის, რომ პირველ რიგში დემოკრატიული ინსტრუმენტებით და მათ შორის, რა თქმა უნდა, არჩევნები არის ერთ-ერთი ყველაზე ეფექტური დემოკრატიული ინსტრუმენტი ხელისუფლების შესაცვლელად ადგილობრივი არჩევნების დროს ადგილობრივ დონეზე, საპარლამენტო არჩევნების დროს ეროვნულ დონეზე. თუ ამაში მარტო დარჩებით, ექნება აზრი? პირველ რიგში მოდი ვთქვათ, რომ არ ვფიქრობთ, რომ მარტო დავრჩებით. ეხლა აქ თქვენ ყოველდღიურად გადაცემებში ბოლო დღეების განმავლობაში საუბრობთ იმ ცნობილ კვლევებზე, რომელიც გამოქვეყნდა და ჩემთვის პირადად ამ კვლევაში ბევრი საინტერესო ინფორმაცია იყო, მაგრამ ყველაზე მნიშვნელოვანია პირადად ჩემთვის ინფორმაცია, რაც აღმოვაჩინე ამ კვლევაში იყო ის, რომ ჩვენი ქვეყნის მოსახლეობის საერთო ეროვნულ შედეგებს ვგულისხმობ და არა თბილისს ან რომელიმე ქალაქს ცალკე აღებულს, მხოლოდ 1/13 არის წინააღმდეგი არჩევნებში. თუმცა ამ კვლევაშიც ისიც არის, რომ ოპოზიციური ელექტორატი არ არის, ასე ვთქვათ, კონსოლიდირებული იმაში, რომ არჩევნებში მიიღონ თუ არა მონაწილეობა თვითმმართველობის არჩევნებში. ეს ავტომატურად ნიშნავს იმას, რომ რა ხალხიც წინა არჩევნებზე მივიდა, ის არ მივა. ანუ კიდევ უფრო მძიმე მდგომარეობაში შეიძლება აღმოჩნდნენ პარტიები. დეტალებში, აქ არის ეს ზოგადი ინფორმაცია, რომელიც ადასტურებს, რომ ჩვენი ქვეყნის მოსახლეობის 2/13 არის მომხრე პოლიტიკურმა პარტიებმა ზოგადად გამოიყენონ არჩევნები როგორც ხელისუფლების ცვლილების დემოკრატიული ინსტრუმენტი. დროც არა გვაქვს იმისთვის, რომ ამ კვლევებზე უფრო ვრცლად ვისაუბროთ, თუმცა ძალიან ბევრი შეკითხვა ჩნდება ამ მიმართულებით, რამდენად მყარია ამ კვლევაზე დაყრდნობით თქვენი არგუმენტები. ამაზე შემდგომში მოგვიწევს კიდევ საუბარი, არა მარტო კვლევაზე, არამედ პარტიების ამომრჩევლებიც, რომლებიც საჯაროდ აცხადებენ ბოიკოტს, ამ პარტიების ამომრჩევლების ასევე 1/13 30-დან 40%-მდე ასევე არიან მომხრე არჩევნებში მონაწილეობის. ესეც არ დაგვავიწყდეს.